Mogesalme bitur pasor radiom smenelebom med FM 103.3 eterchia sa avtoro gadatsema adamianebi ganskhoebuli shesatsleblobebit me var Maya Asakashvili dghevandeli gadatsemis tavari temebia shesghuduli shesatsleblobis kone pirta samedicino dakhmarebis reabilitatsis sportis ganvitarebis da dasakmebis problemebis socialuri mezarmeobis ganvitarebis mnishvneloba da perspektivebi gadatsemis stomrebi arian arasamtavropo organizatsia khelmisatsdomi garemo qolas Tu scam că obișnuiam să am arătat un Georgi Alavice, dar și scutul și sătul blobis cu nepirta sportis federației președinti, patoni Irakli Georgiace, mă că salme bit, tur pasost, omre pa matlobas mă că sunet câte cei mai simonați ele obișnuit. Matloba? Tur pasost, am matlobat cu ei. Mă că salme bit. Tur pasost radiam smenele poi, avit acti urebi, da cu ireket, da cu ireteși, mă că sunet cei ni câte cei mișt telefonis numreps, ori ormoți da ori ati. Noli sami. Vitre ușualot zirita teme pse gada vidodet, zir pasorati un sunele, bo minda mogat odot informația, și s-a treblobata șezgutuis ormit comastan dac avșirebit romelz arsebos psoplioși esaris tradițiului anu sa medicino, da tana metrovi anu socialuri. Să medicină mit comis mihăduit și scutul și sață blobis cone pirican hileba, rocos pacienti, dar în aer urat rebare, ceva mis și sață le blobeps. Echla, zirpasos, umrebo, ce în ramdenata suizit mim din are obs, ce am dat și spero și reforma, ce în scoi anași, dar ce în sa medicină modelii de angate, au divart socialuri. Modelze, Badno Georgi, minte da aviți o cert cu enit. Rascuet odit, dar probleme bis inașet ganant, reșes hotul și sa zablo bis coneb, irebi. Da, s-a arătat rascuet odit sa medicină tahmare bis șesaheb, ramdenat cu alipiciura tahteba, am adamienta sa medicină tahmare. Maragit hrat, am uthit, am imartul obit sau alonul mareuba, s-a arătat sa cartuluși. Imitor mari cu amis practica, este adamian nebi gani chile budne drugurts, chaketile adamian nebi tauient de sahlepsi, ișuia tad gamodiodne, arcondat da ara act tresats, chemisat domigaram mistuisrom, mia kithon, da samedicino dat se bolbe, da migon qualificiuri samedicino dahmareba. Principii ertic argi ram rat, șestat zlebeli adres vahunișnot, Romelic ai bolo periodi, mohta esari sa ovoltau da zgoevis programebi. Rodesat suliat bolom de arari mitovebuli, șezluce se uscone pirs, hoela sa aux, hoela mokalakes, mačori sa aux, sa medicino da zgoeva, sa ovoltau, magra makari zalian beuri problema rami martulebit. Saito dar arari zgatuari cinebuli, am samo kvedo gega mașitski, romelic e hlauria, ta stotmete, ure, ta teksmete celis. Samokvedo Gegama sheimushaves arasamtvorobo organizatsiebma jandatsvis samisostan ertad da tsarmogidgines chven chven ar monatsileobdit am sam Gegemis shedgenashi magra konda chveni pretenziebi ekhla iqo gatserili tankhebi ra tankhebi mokhmardeboda am sakmes es tankhebi amogebulia chven ar vitsit rashi ra daikharcheba pirl rikshi Arariz gatualis cinebuli reabilitatsia. Reabilitatsia asta dacă aș fi reușit mi-i dota, rascuet, odit aiam reabilitatsia mi-i martule baze, sartot reabilitatsia servisebi, halmisat domia, am adamiene bistui. Arariz, sartot arariz reabilitatsia servisebi, bavșep și rugurț vici, aris ragaț vouchere bizgațe maromelic, arcopnis am bavșep zgererti, meri arariz cualificii urit sodna. Aris სხვადასხვა მიმართულების ნოზოლოგიის კონე შეზღუდვის კონე პირები რომელთა შესახებ ჩვენმა მედიცინის წარმომადგენლებმა ბევრი არაფერი იციან ან თუ იციან არ არის ეს კვალიფიცირება ამას ჭირდება აუცილებლად უნდა ჩამოიყვანონ საზოგადოებრივი კვალიფიციური სპეციალისტები და ამ სპეციალისტებმა ჩაუტარონ ტრენინგები ჩვენს ექიმებს და ძალიან კარგი იქნება ესეთი პროგრამები თუ დაიწყებ Ძალიან დიდი მადლობა, ბავშვებო გიორგი. რეაბილიტაციასთან დაკავშირებით,
acat training aita gai alun cartul ma echimeb ma este cazulit programe bine moxtes la vasat de igive a gagzel si gaget de sac reabilitatei centri da Ai suardișe bine? Genele, dați armă ud genele. Este aparatura arcirdeba. Ei sare, tu ești neki, ai fizioterapeuti, mușa obs, tu ești un pacient, are elementarul, tapčane, elementarul, kedlis, kibebi, elementarul, burtebi, rac, da, auzile beli, are rikši, auzi. Adaptirebuli auzi. Romelit, ce înseamnă kveqanaši, da se arată Tbilisiț, ki artserti adaptirebuli auzi arars. Ertaderti, batonma David Tatishulma, ehla gaaketa, randomimi ori tvis țin, adaptirebuli auzi, sadat es chveni konsultatsiitats moxta, es da Irakli davdivart. Da, ძალიან სასიამოვნოა იქ, მაგრამ ეს არის ერთეულობისთვის, იმიტომ რომ ეს არის ძვირი სიამოვნება. Საერთოდ Da, ყველასთვის არ არის ხაბისას. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო გიორგი. Გასულ წელს დეკემბერში მოხდა ძალიან მნიშვნელოვანი რამ ჩვენს ქვეყანაში, ანუ საქართველოს პარლამენტმა მოახდინა კონვენციის რატიფიცირება. Ფაკულტატური ოქმის გარეშე და რა მდგომარეობა ეხლა ამ მიმართულებით უკვე დაიწყო 2014 წელი და საერთოდ როგორ უნდა მოხდეს ამ კონვენციის რატიფიცირება ანუ იმპლემენტაცია ანუ აღსრულება უფრო ტერმინი ზუსტად რომ მივაწოდოთ საზოგადოებას ამ მიმართულებით რას გვეთყოდით ძალიან კარგია რომ ეს ფაქტი აღნიშნეთ ჩვენ ორი წლის წინ დავიწყეთ ამაზე ბრძოლა და ამისთვის ცნობიერების ამაღლება თვითონ დეპუტატებში ადამიანებში ვინც დაიწყებდა და ვინც შესაძლო გახდარიყო დეპუტატები და გადაწყვეტილების მიმღებები ამა გამოიღო შედეგი ქალბატონმა ეკა ბესელიამ ერთ-ერთი შეხვედრის დროს პირდაპირ ეთერში ჩაერთო ჩვენთან და მოგცა პირობა რომ ამას გააკეთებდა მოვალი ის არჩეული ახალ არჩეული პარლამენტი და ეს შედგა იმპლემენტაცია არის საჭირო ამისთვის აუცილებელია იმპლემენტაცია ეს არის ესე იგი აღსრულება ჩვენ ამაზე მუშაობთ და დაიწყო რომ გითხრათ რომ არაფერი კეთდება არ ვიქნები მართალი მაგრამ კეთდება ძალიან ნელა შეშიმო პირთა უფლებით მდგომარეობას და ფიზიკურ მდგომარეობას ჯერჯერობით არაფერი არ შეტყობია მეტიც არის ესეთი ფაქტი რომელზეც მე და თქვენ ერთად მიგვიღია მონაწილეობა საპროტესტო აქციებში როდესაც ბავშვები შეშიმო ბავშვები ირებენ ასლარ პენსიას ეს არის კომპენსაცია იმ მდგომარეობის გამო რაც ისინი არიან და მე მაგალითად ზდასრული შეშიმო პირი ვიღებ 150 ლარს ეს არის პირდაპირი დისკრიმინაცია ამ ბავშვების ანუ 18 წლამდე ბავშვები 18 წლამდე ბავშვები იღებენ 100 ლარს სადა რა ნიშნით გამოარჩიეს ეს ბავშვები კონვენციაში პირდაპირ წერია პატივით ცენტ ამ ხალხის განსხვავებულობას და არა მათ გამორჩეულობას ეს არის პირველი რაც არის მოსაწესრიგებელი თანაბარი პირობები არის შესაძლებელი ყველასთვის და შემდეგ უკვე დაიწყოს საუბარი იმპლემენტაციაზე და ძალიან დიდი მადლობა. დროებით ჩვენ გავდივართ ეთერიდან, რეკლამის დროა ჩვენს ეთერში, ძვირფასო რადიო მსმენელებო და ცოტა ხანში ჩვენ დაგიბრუნდები ჩვენ სტუმრებთან ერთად. ძვირფასო რადიო მსმენელებო, ჩვენ დაგიბრუნდით პირდაპირ ეთერში ჩვენ სტუმრებთან ერთად. მე შეგახსენებთ კლავ ჩვენი გადაცემის ტელეფონის ნომრებს 2-42-1003. ბატონო ირაკლი, ჩვენ საუბრობდით ცოტა ხნის წინ სამედიცინო სერვისების და რეაბილიტაციის პრობლემებზე. ახლა უშუალოდ მინდა ვისაუბროთ სპორტის მიმართულებაზე. რა მნიშვნელობა აქვს სპორტს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა რეაბილიტაციის პროცესში? რამდენადაც ცნობილია თქვენ მუშაობთ პარაკალათბურთის მართულებით ახლა ხანს სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროსთან ერთად თქვენ დაიწყეთ ამ მიმართულების განვითარებაზე მუშაობა და საერთოდ რა დატვირთვა აქვს სპორტს და თქვენ პარაოლიმპიურ მოძრაობას შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა რეაბილიტაციის პროცესში მე ცოტა წინა წლებიდან დავიწყებ წინა წლებში დაახლოებით სულ რამოდენიმე პარასპორტსმენი ყავდა ანუ დაახლოებით სამი სპორტსმენი იყო რომელიც ეს ძალიან კარგია
ძალიან კარგია, იმიტომ რომ საქართველოს საზღვრებს გარეთ გაიტანეს საქართველოს დროშა. Მაგრამ დღეს უკვე პარასპორტი ასე თუ ისე უფრო განვითარდა, ინდივიდუალური სპორტი. ყავს უფრო მეტი სპორტსმენია, პარასპორტსმენი არის ჩართული სხვადასხვა ინდივიდუალურ სპორტში, რაც ეს ძალიან სასიხარულო და ძალიან კარგია. Როგორც ესეთი გუნდური სპორტი, ეხა დავიწყეთ გუნდური სპორტის ჩამოყალიბება პარაკალათბურთის. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ სპორტი ბევრი რამისთვის ძალიან კარგია, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირისთვის ეს ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯია. ეს არის მაჩვენებელი იმისი, რომ ჩვენ ბევრი რაღაც შეგვიძლია და არა ვართ მას შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, არამედ განსხვავებული შესაძლებლობის მქონე პირები. ნამდვილად გეთანხმებით, გადაცემასაც, გადაცემის სახელწოდებაც უბრალოდ ეს არის და ეს დატვირთვა აქვს, რომ თქვენ ხართ ადამიანები, მართლაც რომელთა შესაძლებლობები განუსაზღვრელია და ამიტომ ჩვენს გადაცემასაც ჰქვია ადამიანები განსხვავებული შესაძლებლობებით. ძალიან თუ გადავაფასებ ჩვენს შესაძლებლობებს, შეზღუდული შესაძლებლობები მე ჩემი აზრით არსებობს, მაგრამ ის არაადაპტირებულების გამო და გარემო პრობლემების, ბარიერების გადალახვა, ეს არის ის სისტემა, რომელიც ამ ადამიანებს უქმნის თანაბარ შესაძლებლობებს. და სპორტი ამ თანაბარ შესაძლებლობებისთვის ერთ-ერთი ყველაზე კარგი ისეთი საშუალებაა, რომელიც ინტეგრირებას ახდენს ადამიანების საზოგადოებაში, მათ აღარ გონიათ თავი გარიყულებათ. ისინი მოძრაობენ, სარგებლობენ საზოგადოებრივი ტრანსპორტით, თუ ესეთი არსებობს. დამოუკიდებელი ცხოვრების პირველი ეტაპები ეწყებათ სპორტთან ურთიერთობით და შემდეგ უკვე ძალიან ბევრი წარმატებული ხდება და მიდის სამსახურს იწყებს, სწავლობს. აი ეს სპორტი არის ერთ პირველი დამწყები, რომელსაც შეუძლია გამოიყვანოს ადამიანი აი შოკური მდგომარეობით, ასეც ქვია სახში ჯდომა და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანის მდგომარეობა. ამ რა არის ისეთ, მაინც გარემო არ უნდა იყოს, გარემო გარემოზე მორგებული არ უნდა ვიყოთ ჩვენ, არ გარემო უნდა იყოს ჩვენთვის ჩვენზე მორგებული. და პარაკალათბურთი ახსენებათ მაინც გუნდური სპორტია და უფრო მეტ ფინანსებთან არის დაკავშირებული ვიდრე ინდივიდუალური სპორტი. რავი სპორტის და ახალგაზრდობის სამინისტრო ძალიან დიდ მხარდაჭერას იჩენს, რომ ეს სპორტი უფრო პოპულარული გახდეს და უფრო წინ წავიწიოთ და განვითარდეს. კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა. ახლა ერთ-ერთ პრობლემურ თემას მინდა შევეხოთ. ეს არის დასაქმება. დასაქმება არის ის სფერო, რომელიც გარკვეულ პრობლემებს უქმნის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს. ასევე დამსაქმებელთა შეხედულებით ზოგ შემთხვევაში შეზღუდული შესაძლებლობის არის მცდარი შეხედულება, რომ თითქოს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი ვერ შეასრულებს სამუშაოს ისე როგორც სხვა ადამიანები და ეს ხელს უშლის მათ დასაქმებას. რა უნდა გაკეთდეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დასაქმების პრობლემის მოსაგვარებლად? Პირველ რიგში უნდა შეიქმნას ქალბატონმა თანაბარი გარემო. უზრუნველყოფილი იყოს თანაბარი შესაძლებლობები. შეეწყოს ხელი ცნობიერების ამაღლება საზოგადოებაში. ჩვენ ძალიან ბევრი მიმართულებით ვიმუშავია და ერთ-ერთი მიმართულება არის ხელშეწყობა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, რომ ისინი დასაქმდნენ. ამ დროს ვაწყდებით თქვენ მართალებს ზანეთ არესმით ბიზნესის წარმომადგენლებს და ვერ წარმოუდგენიათ იმის გაგება, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირმა შეიძლება მოუტანოს სასარგებლო შრომა. გააკეთოს რამ, იმუშაოს კეთილ ინდივიდად. არის ძალიან ბევრი მაგალითი უკვე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დასაქმების და შემოსავლების სამსახურში, იუსტიციის სამინისტროში. ჩვენი მეგობრები მუშაობენ, ზოგი სახლიდან მუშაობს, კათოლიკესაც პრობლემა აქვს, მაგრამ იცი ძალიან ბევრი ყავს, ბევრი ადამიანია IT IT-ის ტექნოლოგიების ცოდნე. ეს ადამიანები სწავლობენ, ამ მიმართულებით მუშაობენ, მაგრამ შესაძლებელია კიდე ფიზიკური შრომაც. ეს ადამიანები შესაძლებელია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები გახდნენ გადამხდელები. ინტეგრირებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი გაცილებით უფრო
დიდი სიკეთის მომტანია ვიდრე სახში მყოფი დეპრესირებული გარეთ არ გამოს, მაგრამ ეს თუ არ იქნა საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ხელმისაწვდომი. წარმოვიდგინეთ, ჩვენ მუშაობთ ერთ ადამიანს სამსახური, რომელიც მუშაობდა ცოტა მოშორებით სახლიდან და უნდა გადაეხადა ყოველდღე 10 ლარი ტრანსპორტში. ეს არის ტაქსი. ერთადერთი ტრანსპორტის საშუალება არის ტაქსი, სადაც შესაძლოა მქონდეს პირ შეუძლია შევიდეს. ხელფასი ჰქონდა 450 ლარი და 260-270 ლარი უნდა წასულიყო ტაქსში. ესე იგი, წარმოიდგინეთ რა მდგომარეობა, გაცილებით უარესი მდგომარეობა არის ამ ხალხისთვის. მაგრამ ამას ჭირდება არა მარტო აი საზოგადოებასთან, ბიზნესთან მუშაობა აუცილებლად. მე როგორც ვიცი, საზოგადოების ქვეყნებში, დასავლეთის ქვეყნებში, ევროპაში არის კოტირებული დასაქმება, დასაქმების პროგრამებიც. ესეც შესაძლოა ჰქონდეს პირთა თანაბარი შესაძლებლობების ხელშეწყობა. რატომ? ესე იგი, როდესაც იქნება 5-6% თქვათ, აი 100 კაციდან 6 ადამიანი უნდა დასაქმდეს, შესაძლოა ჰქონდეს პირი, ეს უკვე ქმნის იმის გაცდას, შესაძლოა ჰქონდეს პირი ფიქრობს, მე ვჭირდები, მე უკვე შემიძლია ხელფასი ავიღო, მე შემიძლია გავხდე გადავხდე. რაიმე სანქციები არსებობს ამ კოტირების სისტემასთან? კოტირების სისტემასთან დაკავშირებით არის სხვადასხვა ქვეყნებში სხვადასხვანაირად არის, ამას სწავლობთ ჩვენ, რამდენიმე ორგანიზაცია მუშაობს, ყველაფერს ერთად ჩვენ მარტო ჩვენი ორგანიზაცია ვერ შეძლებს, გასაკვირველია. არის რამდენიმე ორგანიზაცია, რომელიც ძალიან კარგად მუშაობს ამ საკითხებზე, ჩვენ ვესწრებით კონფერენციებს, ვიღებთ ინფორმაციას და მე ვიცი, რომ ერთ-ერთ კონფერენციაზე ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებმა, რომელიც მუშაობს აი ამ თემაზე, გვითხრეს, რომ მზადდება პროექტი, რომელშიც ჩვენც უნდა ჩავერთოთ. ჩვენ ვართ ჩართულები და ალბათ ვიქნებით ამ მიმართულებით და აუცილებელია. აქ არის ესეთი ვარიანტი, როდესაც სახელმწიფო შეკვეთების მიმღები ორგანიზაცია ასაქმებს, შესაძლოა ჰქონდეს პირებს, ეს არის კარგი მათთვის. ჯერ ეს ერთი სოციალური პასუხისგებლობა არის მათი, მეორე სხვა მიმართულებით, ისინი სახელმწიფოს წინაშე ვალდებული არიან და საზოგადოების წინაშე ვალდებული არიან, ეს გააკეთო. მაგრამ თუ ვერ აკეთებს ამას, აი დასავლეთის ქვეყნებში არის მაგალითად რაღაცა საურავი ან ჯარი, რაღაცა იხდიან ეს. მაგრამ ეს არ არის პატარა თან საზოგადოება მუშაობს, რომ შეუწყოს ხელი მათი, ესე იგი, დასაქმების ადგილების ადაპტირებას, იმუშაონ ამ ადამიანებმა, რომ მათი სოციალური პასუხისგებლობა და მათი ცნობიერება ამაღლეს. თორე დღეს რომ მიუყვანოთ ეტლით მოსარგებლე ადამიანი ნებისმიერი მაღაზიის ფლობელს და უთხრა, რომ ამუშაო ეს ადამიანი, შეიძლება გაეცინოს. აი რაში უნდა ვამუშაო? არა, ელემენტარულად შეიძლება საკასო აპარატთან თავისუფლად იმუშაოს ადამიანმა და სხვა რაღაცების გააკეთოს იქ, ინფორმაციურა მენეჯერიც იყოს. ამიტომ თუ იქნება, რა თქმა უნდა, მაღაზია ადაპტირებული, ხო, აქედან იწყება. ხელმისაწვდომი გარემოდან იწყება და დამოკიდებულებიდან იწყება შეშამპირების მიმართ ყველაფერი ეს. ნამდვილად გეთანხმებით, ძალიან დიდი მადლობა. სოციალური საწარმო არის ბიზნესის პრინციპებით მოქმედი საწარმო. ბოლო პერიოდში უკვე ეს მიმართულება საკმაოდ ვითარდება ჩვენს ქვეყანაში და სოციალური საწარმოს გააჩნია სოციალური მისია, სადაც ხდება მოგების რეინვესტირება თემში არსებული პრობლემების მოსაგვარებლად. თქვენ ცოტა ხნის წინათ ევრაზიის ფონდის ფინანსური დახმარებით დააფუძნეთ სვანური მარილის სოციალური საწარმო ზესხო. რამდენი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირია დასაქმებული და საერთოდ რა მნიშვნელობა აქვს სოციალური მეწარმეობის განვითარებას და შეუწყობს ხელს თუ არა იგი ახალი სამუშაო ადგილების შექმნას და საერთოდ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დასაქმებას? დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. ამ თემაზე ჩვენ ბევრი ვიმუშავეთ. შარშან ჩატარდა ესეთი პროექტი, რომელიც თქვენ ახსენეთ. დღესაც იმ პროექტის გაგრძელება არის. ბავშვები, ესე იგი, სტუდენტები სოციალური საწარმოების ხარდასაჭერად, ესეთი პროექტია, რომელზეც ჩვენი სტუდენტები, რომელიც შემდეგ ჩვენი სოციალური საწარმოს ჩამოყალიბების და ქსელში ჩვენი პროდუქტის გასვლის შემდეგ გვეხმარებოდნენ და მუშაობდნენ ჩვენთან ერთად პროექტზე, რომელიც ითვალისწინებდა მარკეტინგული ხრიკებით ჩვენი პროდუქტის, ესე იგი, გასაღების გაზრდას.
am sakithi da am sakithebze vimushavet da socialuri satsarmo aris am etapze pirvel etapze ertaderti is gza romlis mihedvitsa chven sheguzlia saertot moqvladis jgupebi davasakmot ara marto shezvoshesobis konde pirebi izulebit gadaadgilebuli adamianebi probatsionerebi adamian romitsats mijjili akt ragatsa da aravin arigebs samsakhulshi tvkat akt pirobiti sajjelebi akt ai es khalkhi aris martla gariquli da socialur satsarmo itvalitsinebs amat dasakmebas და ითვალისწინებს მოგების პიდა მართალებ ძანე ტრენინგისტირებას სოციალური ბიზნესისთვის და მე კიდე ერთ რამეს გავაჟღერებ რომელიც ძალიან ესეთი პრეცედენტულია ჩვენთვის და ეს არის ერთადერთი შემთხვევა დღეს დღეობით მე მგონი როდესაც ჩვენი საწარმოს მოგების ნაწილი აუცილებლად დაჩაბრუნდება და მოხმარდება ჩვენი ორგანიზაციის დამოკიდებულებას თქვენ წარმოვიდგინეთ ორგანიზაცია რომელიც სხვა ინსტიტუციებისგან დამოუკიდებელია რამხელა ძალა აქვს მის სიტყვას ის ამბობს მართალ სიტყვას არის დამოკიდებული მარტო თავისი დამფუძნებლების და გადაწყვეტილების მიღების მიღებთა აი აზერზე და აკეთებს ყველაფერს დამოუკიდებელი ორგანიზაციის სახელით ეს არის ჩვენი მნიშვნელოვანია ალბათ ამ სოციალური საწარმოების ქსელის გაფართოება და ამ მიმართულების კიდევ უფრო განვითარება და გაძლიერება, იმიტომ რომ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები და ზოგადად ორგანიზაციები დამოკიდებული არიან ძირითადად დონორის კეთილნებაზე, როდესაც ცხადდება საგრანტო კონკურსი, იძულებულნი ხდებიან ხშირ შემთხვევაში, რომ ანუ გრანტის მიმართულებას მოარგონ და არა თვითონ თემის საჭიროებას პროექტი. სხვათა შორის მაგაზე იყო საუბარი და ეს არასამთავრობო ორგანიზაციები აკატარებენ კვლევებს და ძირითადად ისეთი მიმართულებები აქვს გამოტანილი საგრანტო კონკურსებში, რომელიც პასუხობს აი საზოგადოების მოთხოვნებს, მაგრამ არის რა პროექტები, მაგალითად ჩვენი ორგანიზაციის ძალებით ვატარებთ ხოლმე მონიტორინგს, რომელსაც არავინ არ გვიფინანსებს. ჩვენი ძალებით მივდივარ, ჩვენ თვითონ ჩვენი მანქანებით, ჩვენი გაცოდნით და გამოცდილებით ვატარებთ მონიტორინგებს იმ საზოგადოებრივ მოხმარების ობიექტებისას. და აი ხა ესო შენ ახვიდე და დაწერო პროექტი, ხო? და მიხვიდე, შეიძლება არავინაც არ დაგიმოთ ფინანსოს და როდესაც იქნება იმის საშუალება, ჩვენს მიერ ნაწარმოები პროდუქტი მოხმარდება ჩვენვე ხელფასებს და ჩვენ ავდგებით და ჩავატარებთ მონიტორინგს, ეს იქნება ძალიან კარგი საქმე და ალბათ მოგვაძავს სხვაც და უფრო მეტი მოხდება. ძალიან დიდი მადლობა. შეასრულებული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებებზე, მათი საკითხების ადვოკატირებაზე არაერთი არასამთავრობო ორგანიზაცია მუშაობს, მათ შორის ხელმისაწვდომი გარემო ყველასათვის. რა არის თქვენი ორგანიზაციის მთავარი მისია და მიმართულება? თქვენი სლოგანი რამდენადაც ვიცი, არის ნუეძებ განსხვავებას. რა არის ამ ყველაფერში ჩადებული? ეს იყო ერთ-ერთი პროექტის სლოგანი, რომელიც აღნიშნავდა იმას, რომ ესეთი მაგას თქვენი მსმენელი ვერ ხედავს ამ პლაკატს, მაგრამ ჩვენ ქონდა ესეთი რამ და ეს ძალიან პოზიტიური სახეები იყვნენ ორ მაგიდასთან, ერთი და იგივე ადამიანები და ის ეტლით მოსარგებლე ბიჭი, რომელიც იჯდა ერთ მაგიდაზე ეტლით, მეორე მაგიდაზე იჯდა უეტლოდ. და ჩვენი სლოგანი იყო ამ მომენტში ნუეძებ განსხვავებას. ეს ერთ-ერთი ჩვენი აი წარმატებული სლოგანი და მართლა ძალიან დიდი მოიპოვა, დიდი პოპულარობა მოიპოვა ამ ჩვენმა ბანერმა. მაგრამ ჩვენი ძირითადი მიმართულება არის შეზურ შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების ადვოკატირება და თანაბარი შესაძლებლობების უზრუნველყოფის ხელშეწყობა, დამოუკიდებელი ცხოვრება. ეს არის პირველი რაც და აუცილებლად საზოგადოების ცნობიერების ამაღლება, ეს არის რამდენიმე პოსტულატი, რომლითაც უნდა დავიწყეთ ჩვენ, ვაგრძელებთ და ამას აკეთებს ძალიან ბევრი ორგანიზაცია მეტნაკლები წარმატებით, მაგრამ საზოგადოებას უკვე ეტყობა რაღაცა. ყოველ შემთხვევაში ეტლით მოსაზრებები შეიძლება შესაძლოა გქონდეს პირი, როდესაც შედის სადმე დაწესებულებაში, კი არის, მაგრამ ვინც ამ ჩვენ გადაცემას უყურა, ან სხვა გადაცემას, ან შეხვდა, ან მუშაობს, ყველაზე დიდი ინტეგრაცია გააბატონო მაი ერთი რამე და გითხრათ. ადამიანები, რომლებიც ჩვენთან მოვიდნენ და იმუშავეს, წავიდნენ სხვანაირები.
ai tavianti psobhedvelobit, tavianti damokidebulebit. Rodesac meti shezudul shezudul skone piri. Imushaobs, gamova masashi. Ikneba shekhudeba shezudul skone piri magaziashi, postashi, bankshi, zalyan bevr adgilze, kho? Es adamianebi uke agar iknebian gaotsxoebulebi. Art tkventvis, art tsxvistvis agar ikneba es ragatsa gasxoebuli situatsia da es khalkhi ikneba sazogadoebis tsevreli. Miviigebt, rodesac mushaobt ertad, rodesac tsavlobt ertad. Inkluziuri ganatleba ari zalyan saintereso da autsilebeli ram. Es bavshvebi su svanaira dazurneben, ro gamoda. Itsnoben. Abara tavisebuli ambavia es qolopeba. Ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიორგი. ძალიან მნიშვნელოვანია საერთოდ პირადი გამოცდილების გაზიარება, ასევე სხვა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, რომლებიც ვთქვათ არ გამოდიან, ანუ ნაკლებად არიან საზოგადოებრივ ცხოვრებაში ჩართული და თქვენ ირაკლი და თქვენი მეგობრები, რომლებიც გაერთიანდით ამ ორგანიზაციაში ხართ, მე ვიტყოდი წარმატებული მაგალითი, როგორ უნდა იცხოვროს საერთოდ ადამიანმა ამ ქვეყნაზე. Ძალიან კარგი იქნება თუ ხა ცოტა ხანში ჩვენ ისევ დროებით წვეთ პაუზის რეკლამის არაკლამ პაუზის დრო ამ ჩვენს ეთერში. აი თქვენ როგორ გადალახეთ ბარიერი და როგორ ხართ დღეს აქტიურად ჩართული საზოგადოებაში ამის შესახებ მივაწოდოთ ჩვენს მენელს ინფორმაცია რომ სხვა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს დავეხმაროთ აუმაღლოთ მოტივაცია რომ ისინი არ იყვნენ არ იქნნენ თავი შეზღუდულად არ იქნნენ თავი გარიყულად რომ ან თქვენი მაგალითი ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის ძვირფასო რადიო მშენებლობა დროებით ჩვენ ისევ გავდივართ ეთერიდან და ცოტა ხანში ჩვენ დაგიბრუნდებით ჩვენ სტუმრებთან ერთად ძვირფასო რადიო მსმენელებო ჩვენ დაგიბრუნდით პირდაპირ ეთერში ჩვენ სტუმრებთან ერთად მე შეგახსენებ ჩვენი გადაცემის ტელეფონის ნომრებს 2-42-10-03 ბატონო ირაკლი და ბატონო გიორგი ჩვენ საუბრობდით ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე ანუ როგორ უნდა დავეხმაროთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს რომ როგორ გადალახონ მათ ბარიერი რომ არ იქნნენ თავი საზოგადოებისგან გარიყულებად და როგორ აუმაღლოთ მოტივაცია რა არის ამისთვის საჭირო შეგვიძლია პირად მაგალითზე შეგვიძლია საერთაშორისო გამოცდილების გამოყენებით ანუ თქვენი მოსაზრება ამ საკითხთან დაკავშირებით მნიშვნელოვანია ქალბატონო მაია, მე ცოტა გამიჭირდება პირად მაგალითზე საუბარი, იმიტომ რომ როდესაც შენ გაქვს ყველა პირობა, პირობა იმისთვის რომ ეს გამოიყენო და გააკეთო, ცოტა ადვილია. როდესაც გაქვს შენ შეზღუდვები, სხვა მიმართულებითაც ფინანსური შეზღუდვები, ტრანსპორტის, საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ არსებობს, არ არსებობს კეთილმოწყობილი პარდიულები და გარემო მთლიანად, ეს ცოტა ძნელია, მაგრამ მე ერთ რამეს აღნიშნავ, რომ არც ერთ ქვეყანაში არ მომხდარა ეს შეზღუდულების მქონე პირთა უფლებების დაცვა თავისით. ყველა ქვეყანაში იბრძოლეს ამ ადამიანებმა. მე ოდნაი ორი წუთით მოგიყვებით, როგორ მოხდა ეს საერთაშორისო გამოცდილება, რას გეუბნება და რა ვიცით ჩვენ. არსებობს ესეთი ორგანიზაციები DPO-ები. ეს არის Disabled People Organization, რაც ნიშნავს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ორგანიზაციებს. რომელებშიც ამ ორგანიზაციებში ჩვენი ორგანიზაცია ესეთი DPO-ა, რომელშიც არიან შეზღუდულების მქონე პირები არიან უმეტესობა. როდესაც შენ საუბრობ შენ თავზე, შენ საუბრობ თვითონ შენ თავგადასავალს, საუბრობ იმ შენ გამოცდილებას, ადამიანებს უმტკიცებ და შენ ყოველდღე ამტკიცებ იმას, რომ შენ ეს შეგიძლია, გაცილებით უფრო სხვანაირად აღიქმება საზოგადოებისგან, ვიდრე თქვენ, როდესაც თქვენი საუბრებთ ჩემზე. ეს ჯობია რა ეს მე ვისაუბრო მე გავაკეთო 50-იანი 60-იანი წლებიდან დაიწყო ეს მიმართულება მიხვდნენ ადამიანები შეზღუდულების მქონე პირები ერთ-ერთი მათგანი იყო ედ რობერტსი რომელსაც მოინდომა პირადად გაეკეთებინა ყველაფერი თვითონ ყოფილიყო დამოუკიდებელი სრულიად დამოუკიდებელი ეს იყო ამერიკაში და შემდეგ თელმა მსოფლიომ შეზღუდულების მქონე პირებს შეუწყო ხელი რომ მათ შეექმნათ ორგანიზაციები ამ ორგანიზაციების შეხვედრები ხდებოდა, დისკუსიები ხდებოდა, სახელმწიფოსადმი და თავრობისთვის მიწოდება ხდებოდა თავიანთი მოთხოვნების, იყო ძალიან ბევრი კრიტიკა, იყო საპროტესტო აქციები, ერთ-ერთი ესეთი საპროტესტო აქცია 2 წლის წინ მოეწყო ბოლივიაში.
საზოგადოების უმეტესმა ნაწილმა არც იცის პრეზიდენტის სასახლეს, მიადგა მთელი ქვეყნიდან. შეზღუდულ შესაძლებლობას ჰქონდა პირებს, რომელსაც ჰქონდა ძალიან მათხოვრული სტიპენდიას ეძახიან იქ, პენსია ეწოდებული, კომპენსაცია და ამ ხალხმა მიაღწია იმას, რომ მინიმალური, მაგრამ ცხოვრებისათვის არა შეურაცხყოფელი პენსია დაენიშნათ მათ და ეს იყო ძალიან დიდი გამოძახილი მთელ მსოფლიოში. ამიტომ აუცილებელია, რომ კი ცოტა ადვილია ვიღაცა მეტყვის, რომ შენ ძმაო ესე ხარ და შეგიძლია და გამოდიხარ და შედიხარ, მე რა ვქნა, მაგრამ უნდა შეიქმნას, მე მოუწოდებ შესაძლოა ქონდეს პირებს, რომ ჩვენ პრობლემებზე ვისაუბროთ ჩვენ თვითონ. შეიქმნას, ჩვენ შეგიწყობთ ხელს, ჩაიწერეთ ჩვენ აი კალბატონ მაიას და უკავშირდით და მოგაწოდებთ ჩვენ ტელეფონებს და ჩვენ მოგცემთ მიმართულებას. ძალიან ბევრი, რამდენიმე 6-7 DPO ჩვენი მონაწილეობით და ჩვენი დახმარებით შეიქმნა. ჩვენ უნდა ვისაუბროთ, ჩვენ უნდა შევიკრიბოთ, ჩვენ უნდა გამოვაჩინოთ მოთხოვნა და თუ ჩვენ ამ მოთხოვნას გამოვაჩენთ, სახელმწიფო კეთილს ინებებს და თუ არ მოხდა მოთხოვნა, თუ არ იქნა საპროტესტო აქციები, ჩვენს მიმართ ჩატარებული კონფერენციები, ჩვენი შეკრებები, სადაც იქნებიან უმრავლესობა, იქნება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, რომლებიც გამოთქვამთ ჩვენს აზრებს და მივაწოდებთ ჩვენ ამდენიმე დღის წინ ქონდა საპროტესტო აქცია. აი კი, ამ აქციასთან დაკავშირებით, ახლა თუ შეიძლება ირაკლის უნდა და ამ ბარიერის გადალახვასთან დაკავშირებით და შემდეგ გადავიდეთ ამ აქციასთან დაკავშირებით. ტრანსპორტთან დაკავშირებით, ნუ ეს მერიაში ჩვენ კონტაქტი. არა, ამაზე ახლა ვისაუბრებთ, ცოტა ხნის წინათ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, უფლებადამცველი ორგანიზაციები, თქვენი ორგანიზაციის ორგანიზებით შეიკრიბეთ საკრებულოსთან გარკვეული მოთხოვნები. თქვენი მთავარი მოთხოვნა იყო, რომ მერიას ყველა პროექტში გაეთვალისწინებინა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ინტერესები და საჭიროებები განორჩევლად შეზღუდვის ტიპისა. და ასევე თქვენ მოითხოვდით ადაპტირებული ავტობუსების შემოყვანას და ეს მუხლი რამდენადაც ცნობილია, წელს ვერ მოხდა ბიუჯეტში და ეს იყო ამოღებული იქნა ერთი სიტყვით ეს პუნქტი ბიუჯეტიდან სხვადასხვა მიზეზთა გამო. და თქვენ მოაწყეთ აქცია საკრებულოს წინ, რა შეთანხმება შედგა და რა დაპირებები მიიღეთ? რამდენადაც ვიცი, სამუშაო ჯგუფი უნდა შეიქმნას საკრებულოში ამ საკითხთან დაკავშირებით და რა მოთხოვნებს აყენებთ თქვენ და რა დაპირებებია საკრებულოს და მერის მხრიდან? ძალიან ცივი ფაქტი მოხდა მერის და საკრებულოს ბიუჯეტის შესახებ და ბიუჯეტის დამტკიცების შესახებ კინკლაობამ გამოიწვია ის, რომ გამოცხადებული ტენდერი ჩაიშალა რამდენიმე თვის წინ, შემდეგ მოხდა ეს ფაქტი, რაც თქვენ აღნიშნეთ, და ჩვენმა პროტესტმა გამოიწვია ის, რომ ჩვენთან საუბარი ისურვეს და ამ საკითხებზე მოგვცეს პირობა, რომ 22-ში ჩატარდებოდა საკრებულოს სტომა. მე გუშინდელი ინფორმაციით ეს სტომა გადაიწია 24-მდე. ჩვენ მოვითხოვეთ, ეხლანდელი საკრებულოს შენობაც არ არის ადაპტირებული და ჩვენთვის გამოსაცდომი. ჩვენ მოვითხოვეთ, იმდენად დიდია საზოგადოებრივი ინტერესი ამ მიმართულებით, რომ მოვითხოვეთ ჩვენთვის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა თვის ხელმისაწვდომ ადგილზე ჩატარდეს სხდომა. ნახოთ, რას გვიპასუხებენ. ჩვენ ამაზე გავაკეთებთ განცხადებებს და გვითხრეს, რომ დაგვირდნენ, რომ დაიწერება რაღაც მემორანდუმივით, რაღაც დოკუმენტი შედგება, რომ 2014 წელს აუცილებლად მოხდება ჩვენთვის და ყველა შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირისთვის ხელმისაწვდომი საზოგადოებრივი ტრანსპორტის შემოყვანა. ძალიან სასიხარულო ინფორმაცია, თუ კი ამ შედეგამდე მივალთ და ეს მიღწეული იქნება, რომ ჩვენს ქვეყანაში ამ ადამიანებს შესაძლებლობა ექნებათ და გარემო გახდება მათთვის ხელმისაწვდომი და გადაადგილების პრობლემები მოეხსნებათ. რუსია პრობლემა, ბატონო გიორგი, პრობლემა არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე ერთ-ერთი მტკივნეული თემა, ასევე საზოგადოების არაინფორმირებულობა, დაბალი სამოქალაქო თვითშეგნება, სოციალური დისკუსიის არსებობა, არარსებობა და სტიგმა, რაც დამკვიდრებულია დღეს ჩვენ და სამწუხაროდ საზოგადოებაში არსებობს გარკვეული
Mitebi, stereotipi, iarlic, epis, mitebeba, șezgoturi, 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 Sagal Maxul Zusta, Jadus Nuri, Primelim Goni, Sadat Sizbaușui, Zis Etlși, Etlida Nukurev, Sitboș, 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 Rogor Sadiloben, Tuachmoben, Rogor Arian, Puhartan, Esuaris Gare, Esiho Ragazna Dama, Esiho Zalian Dama, Cirebeli, Zalian, discriminațiuli, Hoesa, Iho Ramdenime, Clipi Gaketta. Sadat Adamiani, Tirista, Chamus Tirista, Haho, Etiram Nagavigo Twelab, Rom, Etli, Dasquashes, Udulobarts, Gagabedinirims, Darts, Gagaupeturips, Esaris, Horebis, Tili, Chenud Gebitamas, Chahan Chenit, Horebis, Gadad Gilebis, Etlipozar Gablebs, Evitri, Gadad Gilebis, Ertadertis, Asholeba, Amshem Trevesh, Aris Etli, Etli Aris Transporti. Da Adamiani ametlis iki tu cu aris sua. Amitom es ikne balba discusie bi mshoblebtan urtiertoba zalen bevri Adamiani malaus raionebshi upro khshirad eseti ram malaven shel shesavos kone bavshebs. Tsxveniat masi mati gamochena sva mimartulebitats aris eseti problemebi, magram chazugadoebis valia ro es qeloferi შეცვალოს. Stereotipებზე რა გითხრათ, სტერეოტიპები არა მარტო შეზღუდულს ქონდა პირებისთვის არის, ელემენტარულად მოცეკვავეებზეც არის სტერეოტიპები, ექიმებზეც არის სტერეოტიპები, ტაქსისტებზე არის სტერეოტიპები, ასე რომ სტერეოტიპების როლი ალბათ განსაზღვრულია. Მედიის როლი არის ძალიან დიდი, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა, მე მგონი არის ერთადერთი ქვეყანა, სადაც 80% საქმეები კეთება მედიის ხელით. Tu zgual dilit, tkeni sheidoba tkva ro qvela datesebuleba ari adaptirebuli khalkhe shelva dagijerot da gitkhat ro au ra kargiat sula shevides telma sazogado arts mi aktsio quradgeba amitom es aris tkvenzi ari damokidebuli zalyan bevri ram rogor tsorad mimartavt am mimartulebas rogor tsori terminebit tsori terminebit da tsorad tsori midgomebi თავარია სწორი მიდგომები, დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის ტოლვა, ესე იგი შესაძლებლობების უზრუნველყოფა ადამიანებისთვის, თანაბარი შესაძლებლობის უზრუნველყოფა და ოპერაციების გაწევა და დებითი მაგალითების, როგორ და ჩართულობა, როგორ აქტიურად არიან დღეს ჩართულები დასაქმებულები და აქეთ დახმარებას უწევენ ზოგ შემთხვევაში თვითონ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები სხვა ადამიანებს. Მე ხო კიდე ერთ რაღაცას გავაჟღერებ, რომელიც ჩვენ ზუსტად არ ვიცით, ჯერ არ ვიტყვი ზუსტად, მაგრამ აი საკრებულოსთან ურთიერთობის პერიოდში ჩვენ ვიკითხეთ, რომ საკრებულოს გდომები სატარდება არ ადაპტირებულში. Შემდეგ თხოვეთ, რომ აუცილებლად ჩაატარეთ ადაპტირებულში და ჩვენ მოგვიწვიეთ. Და შემდეგ ვიკითხეთ ახალი საკრებულო, რომელიც რემონტდება მერიის მიერ. Არის ადაპტირებული იქნება თუ არა და ეს თქვენ წარმოიდგინეთ, ალბათ ჩვენი შეცდომაც არის, თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ვერ გაქვთ ეს ამაზე პასუხი და ჩვენ ახლა თბილისის განვითარების ფონდში გვაქვს გავგზავნილი წერილი და მე დიდი ეჭვი მაქვს, რომ ცოტა ვერ არის თლად კარგად საქმე. Გამორჩენილია ეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები დაავიწყდათ, ელემენტარ აქ ამოიღეს და იმიტომ ამოიღეს, რომ რაღაც პასუხისგებლობა და აი სისწორე და როგორ იქნებოდა თუ არა კომპეტენტური ხალხი გააკეთებდა და იქნებოდა თუ არა კორუფცია ამ მიმართულებით ვერ შეთავდება და აქ საქმე გვაქვს იმ დაავიწყებას და რომელიც შე შემთხვევაში ხდება მეტი ჩართულობა რო იყოს თვითონ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების ბევრი რაღაცა წინ წავიდოდა აქამდე. ჩვენ უნდა შევასრულოთ ასე რომ ვთქვათ ყველაზე დიდი როლი. Თქვენ რამდენი კაცი მოვიდოდ ჩვენ ნაციაზე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები? მერიასთან. ხო, დაახლოებით 35-40 კაცი ვიყავით. Așa, odată ce pivela a găvăcit, dar eu gusind el, am tăiat nimic din cinandel, ce crebaze, dar uite, zâlnele sunt.
Rugadauhedut, ne bismi el pe canaș și s-a dat escola pe riganuita rebulia, colgan am colat pe smia acces și și un pire bis chartul obit. Auzi rebeli, dacă ide ramin de damet cu azi, ca vot în mai, ai cu imzrele în de la acția ze, romusul cu eti, romus dati și și mă piri. Da, musul cu halki zale, didi raudenuba, ca dacă ești cu cucea. Ai să câte ceva, mă gândeam că când scuana era două regiuni. Săcșe judecăminte, nu ară pe iar gând mă. Ai, își cam o vidota parlam, își aici, să care bolos tău judecăm are cam o vidota. A poliției suprosit cam o vidota. Celva meris, dar mă gândeam că susul gata. Ai, e probleme bine. Tu ești dar dar dați cu scuana dar. Zog scuana iar o ai săcșe, ziua da uțe pe viga să mă eu line ba, că când asta uțe da. Chen tu ar. Chen igata tema, dar lândi timat loba, să am tu xarot că dasas rosu axlo. Deba meșe va jame pe ce înscădat să mă șegă să ne vizuri pe soratii în sunele, pe ce unii gădat să mi-i stumre pe iunen, pe Toni Gheorghe, Alavice, da, Irakli, Gheorghe, ce în sau brot, zalem nici nu l-am să-i trebuie să reabilitați probleme, să medicină servise, mi-i stumre pe baze, da, să-i mai probleme, da, minda, moc martot rog, anonitat, esi, da, să-i mai speroș, în antul ăla, dar unda, eu sunt discriminațiule, și sunt ulu și sa-ți lăbuiesc o neademie, neptan, mi-i marte bași, esi, arunta cum ni este apropolebă, s-a dat și n-am tulat dau șebelia, și în scutul și s-a zgâblobit ca muțeul, ne bismir discriminația, da s-a cmebis, ola forma standard și rebusagit, hepsi, mat șoris. Samsahuși au anispirobe, bita, kirabeba, da sakmeba, samușauat glișena ciuneba, samsahure privit insula, samușauat glișul saptroeba, ciansari care, mosahem, si pomact, iuratuna daugiros, hari, și scutul și sazele bobiscone, pirta, chartuas, șromit, bazarse, act iurim harta, era și sazele belia, scoata scoahonistie, bebița, da scatualist inebulic, neba, profesiul, gadam zadeba, mast, imului rebulic, o tebistat, gena, ciresat armoebistu, sesris, gadsema, sagada sahado, șeravatebi, dam kirabeba, tați ahalise, barata, șes. Să vă mulțumim pentru vizionare, ucna 6600 de blobi scone pireps. Mat tana barip pentru vizionare, da 6600 de blobi scone ucna 4 debat. Da să cum e bisperoși. Zalnă de dimat loba, ide ertxat zur pasorati om spune loba roasati curat rebit cu ismende. De dimat loba cu un stom reps gata să mai și monat ilio bistuis. Megem și dobebit mama va cu ceaba tamdek argab zande bădet.